აჭარი არის ორი ცივილიზაციის საზღვარი, კარიბჭე. და ის მაგალითი, რომელსაც აჭარა მისცემს ქრისტიანთა და მუსლიმთა მეგობრობას, სამაგალითო იქნება დანარჩენი სამყაროსთვის. ეს ხალხი, რომელიც ჩამოსული არიან როგორც ევროპიდან, დიდი ბრიტანეთიდან, ასევე შეერთებული შტატებიდან და წარმოადგენენ მაღალი რანგის საეკლესიო და პოლიტიკურ ძალებს, მოწადინებული არიან, რომ ხელი შეუწყონ ამ მეგობრობას. მაღალი რანგის სტუმრები გვესტუმრენ ამერიკის შეერთებული შტატებიდან, ლორდთაპალატიდან, ინგლისიდან. მთავარი მიზანი კიდევ ერთხელ ვაფიქსებთ, რომ ეს არის ორი კულტურის, ორი ცივილიზაციის თანაცხოვრების პრაქტიკა და გამოცდილება. ჩვენ ისინი დავაბინავეთ ოჯახებში, რათა მათ დაენახათ, გაეცნოთ ქართული ტრადიცია, ისლამური ტრადიცია. მოჭერეს რეგიონი არის სხვადასხვა კონფესიის, რელიგიური და სხვადასხვა კონფესიების თანაცხოვრების წინვალე მაგალითი ურთიერთობის ერთად გომის გვერდით და ეს მაგალითი უნდათ რომ გადაიტანონ სხვა შემთხვევაში. ამ ეტაპზე მათი მოთხოვნა არის, რომ სახელმწიფო დაუდგეს გვერდით მთავრობა და გადასცეს რაფორმით, ჯერჯერობით არ არის ცნობილი, მაგრამ აინტერესებს მიწის ნაკვეთი ქალაქთან ახლოს, შეიძლება ოდნავ გარეუბანშიც, რომ მოხდეს სალოცავის მეჩეთის მშენებლობა.